ავტარებია. სასწაული შედეგი ჰქონდა. ნაყოფი მსხვილი, თითქმისაც მიდის პრეპარატის გამოცდა დასავლეთ საქართველოში. ხდება სხვა სხვა პრაქტიკაში, ანუ ჩვენ ანუ როგორი მომენტი, ანუ იმ დროს, როდესაც მავნებლის ვრცელდება ინფორმაცია, რომ ეს არის რაიმე ესეთი სპეციალურად შექმნილი პრეპარატი, რომელიც მაღალ ტოქსიკურობით გამოირჩევა და მისი გამოყენება დაუშვებელია, ასე ვთქვათ, ჩვენი ფერმერების მიერ, ანუ ეს მოსაზრება რა თქმა უნდა არის თარი, რადგან არნიშული პრეპარატები, არნიშული მოქმედი ნივთიერებით საქართველოში გამოიყენება 2000 წლიდან, გამოიყენება საკმაოდ წარმატებით სხვადასხვა მავნე ორგანიზმების წინააღმდეგ და ჩვენ უცხოელი ექსპერტების რეკომენდაციის საფუძველზე გვაქვს ინფორმაცია და ასევე უკვე ჩვენ გამოცადეთ, რომ ეს არის ყველაზე ეფექტური პრეპარატები და ძალიან კარგად მოქმედებს ამ მავნებლის წინააღმდეგ და მისი კონტროლის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ძირითადი საშუალებაა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მავნებლის ესეთი მაღალი რისხოვნობა გვაქვს. და სამწუხაროდ ესეთი ინფორმაციის არსებობა ბევრისთვის, ასე ვთქვათ, შეცდომაში შემყვანია და ფერმერები გარკვეულწილად უფრთხიან ამ პრეპარატების გამოყენებას. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ფერმერებს, ვისაც აქვთ ესეთი ტიპის პრეპარატები, გამოიყენონ და მათ ექნება ძალიან მაღალი ეფექტი.